მე ბედნიერი ვარ. უკვე მაქვს ჩემი საქმე, რომელიც ძალიან მიყვარს. ყველა ახალი ნივთი მაგზნობინებს, რომ რაღაცას ვქნი, რომელიც იმის მოეწონება, გამოადგება. მე ბავშვთა სახლში გავიზარდა. ვცდილობ ხშირად მოვიდე ხოლმე აქ. აქ ყველაზე მეტს ოცნებობენ და ყველაზე მეტად ჭირდებათ დახმარება. ადრე აქ კედელი ვიპოვეთ. ჩვენ სურვილებს ვწერდით. ხანდახან ახალი წარწერებიც მხვდება. მე ფონდის დახმარებით ეს შევძელი. მაგრამ ვიცი რომ ბევრი ჩემი მეგობარი ჯერაც ელოდება. პატრიარქის სანადგომითა და ლოცვა კურთხევით შექმნილი ფონდი ნატახტარი ეხმარება მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს აიხდინონ ოცნებები. ყოველი ლიმონადის ყიდვისას 1-3 თეთრი გადაირიცხება ფონდ ნატახტარში. იზრუნე მომავალზე.